ოდეს დავინახავ არა ამ ქვეყნიურს ოდეს გავაცხელებ ჩემს გულს გაცივებულს მერე ისევ ცხელ გულს დაუშვენებ ყინულს ხოდა ვეღარ ნახავთ მერე გაღიმებულს ადროს ღემილია ადროს სიცილია ხოხო ერთმანეთი ჯერაც ვერ გვიცნია ადროს ძილია და ადროს ღვიძილია ტრები ყველაფერს ალბათ იცინიან ადროს მტრებია და ადროს მეგობრები ადროს მუქარა და ადროს ფიქრებია ჩემ წინ გადმომდგარებს მკერდით ვეღობები კეთილ სურვილებით ხომარ იქნებიან ადროს ოცნება ადროს სურვილია ადროს სიცოცხლე და ადროს სიკვდილია ახლა კაცის მოკვლის დიდი წყურვილია ახლა კაცის მოკვლა დიდი იდილია ადროს იდილია ადროს სიკეთეა ყველგან ბოროტება ყველგან ტყუილია ვერვინ ვეღარ ხედავთ რასაც გვიკეთებენ გალობა რომ გესმით ტრების წუილია ადროს გალობა და ადროს სიმღერა ადროს მუსიკა და ადროს ჰანგებია ვისაც ენა უდგას ყველამ წაიმღერა ლამაზი ბგერები უკვე ჟანგდებიან ადროს ბგერებია და ადროს ასოები ადროს იმედია ადროს მომავალი ნუღარი ყურებით ახლა სასოები თვითონ ზეცისაკენ სწორად მიმავალნი ადროს ზეცაა და ადროს სამოთხია ადროს ცოდვები და ადროს ჯოჯოხეთი დღეს ყველა ადგილი ხომ ცოდვის კუთხია ცოდვი თვე ისჯებით და რა გინდათ მეტი ადროს ცოდვაა და ადროს დასჯებია ადროს აღსარება ადროს ზიარება ფარისევლებივით თვითონ ირჯებიან დიდი წმინდანივით რომ დაიარებიან ადროს გარჯაა და ადროს შრომებია ადროს მოსავალი და ადროს რთველია დღეს საქართველოში ყველგან ომებია და ქართველს რომ ებრძვის ისევ ქართველია ადროს სამშობლო და ადროს ნოსტალგია ადროს მწუხარება და ადროს მამული ქვეყნის სიტყვით დაცვა მე არ გამიგია სისხლი იფიცება დიდგორს მინამული ადროს დიდგორია და ადროს შამქორია ადროს წარსული და ადროს ისტორია გულში სიყვარული ისე ჩამქროლია და მერე გულიდან გადამისროლია ადროს ნებები და ადროს გულებია დახსნა რომ გვინდა და რომ არ გვეხსნებიან ყველა მე ჩემ გულში და მიგულებია ადროს გულია და ადროს ლექსებია ადროს ტროფებია ადროს ტაეპები თვითონ ჩემი თავი ლექსებს მოეძია ლექსთა აბლაბუდას როცა გავებმები ასე მოგაძახებთ ადროს პოეზია